მოგესალმებით. 26 ოქტომბერს საქართველოს პარლამენტისა და საკრებულოს შუალედური არჩევნები გაიმართება. ამ მომრჩეველთა თითქმის 90% ხმას ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით მისცემს. საარჩევნო რეფორმის ფარგლებში, საარჩევნო უბანზე ამ მომრჩეველთა რაოდენობის ზედა ზღვრის ზრდის გამო გამსხვილდა ზოგიერთი საარჩევნო უბანი. შესაბამისად, ამ მომრჩეველთა ნაწილს ამ არჩევნებზე ხმის მიცემა გასულ არჩევნებისგან განსხვავებულ ლოკაციაზე მოუწევთ. ამიტომ მნიშვნელოვანია ამ მომრჩევლებმა დროულად გადაამოწმონ საკუთარი მონაცემები და წინასწარ იცოდნენ, სად არის მათი საარჩევნო უბანი. ამ მომრჩეველთა სიაში ცვლილების მოთხოვნა 8 ოქტომბრის ჩათვლით არის შესაძლებელი. საარჩევნო ადმინისტრაცია ამ მომრჩევლებს ერთიან სიაში მონაცემების გადამოწმების მიზნით არაერთ სერვის თავაზობს. მათ შორის მონაცემების გადამოწმება შესაძლებელია კომპიუტერის, პლანშეტის, მობილურის და სწრაფი გადახდის აპარატების გამოყენებით. წელს პირველად საარჩევნო ადმინისტრაცია ამ მომრჩევლებს მონაცემების გადამოწმებას CESCO-ს ახალი მობილური აპლიკაციის საშუალებით თავაზობს. ამ სერვისით სარგებლობისთვის საჭიროა ჩამოტვირთოთ აპლიკაცია Voters Georgia CESCO. შესაბამის ველში შეიყვანოთ პირადი ნომერი და გვარი და გაეცნოთ თქვენი და ოჯახის წევრების მონაცემებს. ასევე რუკის საშუალებით ნახოთ საარჩევნო უბნის მისამართი და გაიგოთ, სად უნდა მისცეთ ხმა 26 ოქტომბერს. მნიშვნელოვანია, რომ ვებგვერდზე voters.cc.gov.g ეთნიკური უმცირესობებით კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში მცხოვრებ ამ მომრჩევლებს CESCO-ს ვებგვერდზე ამ მომრჩეველთა ერთიან სიაში საკუთარი მონაცემების გადამოწმება შეუძლიათ აზერბაიჯანულ და სომხურ ენებზე. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიიდან იძულებით გადაადგილებული პირი, თუ მისი რეგისტრაციის მისამართი, საქართველოს მოქალაქის პირადობის მოწმობის ან სააგენტოს მონაცემთა ბაზის მიხედვით საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზეა, ამ მომრჩეველთა ერთიან სიაში შეჰყავთ მისი ფაქტობრივი საცხოვრებელი ადგილის მიხედვით. საქართველოს მოქალაქე, რომელიც მოიხსნა საცხოვრებელი ადგილის მიხედვით რეგისტრაციიდან, ან რომლის რეგისტრაციაც ძალადაკარგულად გამოცხადდა სააგენტოს გადაწყვეტილებით, ამ მომრჩეველთა ერთიან სიაში შეიყვანება ბოლო რეგისტრაციის ადგილის ან ფაქტობრივი საცხოვრებელი ადგილის მიხედვით. ხოლო საქართველოს ის მოქალაქეები, რომლებიც სააგენტოს მონაცემთა ბაზის მიხედვით ფიქსირდებიან მისამართის მითითების გარეშე, ამ მომრჩეველთა ერთიან სიაში შეჰყავთ სააგენტოს მონაცემთა ელექტრონულ ბაზაში არსებული ფაქტობრივი საცხოვრებელი ადგილის მიხედვით. იურიდიული მისამართისა და მისამართის მითითების გარეშე რეგისტრაციის მქონე პირებმა ცვლილების განხორციელების მიზნით უნდა მიმართონ იუსტიციის სახლს. ხოლო იძულებით გადაადგილებულმა პირებმა ფაქტობრივი საცხოვრებელი მისამართის ცვლილების მიზნით საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს. გვინდა მიმართოთ რეგისტრაციიდან მოხსნილ, რეგისტრაცია ძალადაკარგულ და მისამართის მითითების გარეშე რეგისტრირებულ ამ მომრჩევლებს. დროულად მიმართონ სააგენტოს მიმდინარე წლის 5 ოქტომბრის ჩათვლით. გადაამოწმონ საკუთარი მონაცემები და საჭიროების შემთხვევაში გაიარონ შესაბამისი პროცედურები არჩევნებში მონაწილეობის მიზნით. სხვა შემთხვევაში ამ მომრჩეველთა ერთიან სიაში შეიყვანება სააგენტოს მონაცემთა ელექტრონულ ბაზაში არსებული ბოლო რეგისტრაციის ადგილის ან ფაქტობრივი საცხოვრებელი ადგილის მისამართის მიხედვით. საარჩევნო ადმინისტრაცია მოგიწოდებთ აქტიურობისაკენ და ამ მომრჩეველთა ერთიან სიაში მონაცემების გადამოწმებისკენ. იმ შემთხვევაში, თუ თქვენი ან ოჯახის წევრების მონაცემებში აღმოაჩენთ უზუსტობას, დაგვიკავშირდით CESCO-ს კონტაქტთავის ნომერზე 2 51 00 51. მადლობა ყურადღებისთვის.